მეგობრებო, არხის გამომწერებო, კარგო ხალხნო და ტყვიის ზუსტი სროლის მოყვარულებო. მოკლედ, ძალიან უცნაური იარაღი ჩამივარდა ხელში. ქვია JP Enterprise, აი მოკლედ შეხედეთ რა. აი ეგეთი რაღაცა. ეხლა აი იმის უცნაურობა, ჯერ თვითონ იარაღზე ვთქვათ რა, თვითონ იარაღი ინტეგრირებულია, რომ ზუსტად ისე რომ ტყვია. ანუ ეს არც სანადირო არ არის. თუმცა ნადირობა შეიძლება. ისე ამისი კაკლების გატეხვა შეიძლება, მაგრამ ნუ ამისთვის არ არის, სანადიროდ არ არის. და არც საბრძოლო არ არის. თვითონ იარაღი არის აი სადმე ჩაამაგროთ და შორმანძილზე ესოლოთ ზუსტად. კალიბრი აქვს 5.56 ნატო სტანდარტის ვაზნა აქვს, აი ესეთი. რა ვინც მიყურებს შეიძლება არ იცოდეს ეს რებს ლაპარაკობსო და აი ესეთი ვაზნაა რა.